რაც უნდა გავაკეთო, ეს არის რომ გაჩვენებს თუ როგორ გადმოვიწერო ტერარია. ტერარიაში როცა დავასამონე ერთი სიტყვით Ultimate Mastery იმ ვიდეოში The Foxman's კონდა დაწერილი რომ უნდა და გადმოწერა. ანუ ცოტა მაინც ვერ გავაკეთე კომენტარი, მაგრამ რაღაც ეგეთი ეწერა. ასე რომ ეხა Fox The Foxman გამოგიწერ channel-ს პირველ რიგში და შემდეგ ანუ ეხა გაჩვენებს თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ არის გადმოვიწეროთ mobile market. ეს უნდა მოხდეს. უნდა შეხვიდეთ ჯერ Google Chrome-ში. ჩაწეროთ one mobile market. One mobile market download-ი ჩაუბრუნოთ. და აქედან ახლა ნებისმიერ საიტშოთ და გადმოიწერთ აქედან, აი აქაც აწერია. ანუ ახლა მე არ დავაჭერ, მაგრამ კარგით დავაჭერ ამას შეულებრად და ოკეი. და ერთი სიტყვით შემდეგ ესე გადმოიწერება, აი open channel. და ანუ ახლა გამოდის განახლება, მაგრამ ეგ არაფერი, მაინც გადმოვიწერ თქვენთვის. ჩემთვის ერთი კომენტარი საკმარისია, რომ გავაკეთო ესეთი ვიდეო, რომელიც დააკმაყოფილებს ჩემ ერთი ტვით. ჩემი ძმა შემოვიდა ორი წამით, ეგ არაფერი. უბრალოდ არ მიაქციოთ ყურადღება. და ანუ ერთი კომენტარიც არის ჩემთვის საკმარისი, რომ მორჩა და всё იმას გავაკეთებ მე. არ გაგიცულებთ იმედებს, შეუძლებდი რამდენიც არ უნდა იყოს კომენტარი, მაინც იმდენი კომენტარი. იმდენი კომენტარის სურვილები ყველაფერი გავაკეთო და ანუ ახლა გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო. ანუ აი ეს ვერსია არის რა. ეს ტვით გაჩვენებ ახლა. უნდა შეხვიდე პირველ რიგში Crack-ში. უნდა შეხვიდე Crack-ში. და კატეგორიებში შემდეგ Adventure-ს პირდაპირ აწერია Terraria და Gind Adventure-ია წაიკითხო, სურათზე მაინც დაინახავ. და როგორც დაინახავ, ანუ აქვე არის. იმედია შეგვიძლია წერება. 1 წერტილი, 2 წერტილი, 1, 1, 2, 1, 2. ანუ დიდი არაფერი არ არის შესული ახალ ვერსიასთან. ჩვეულებრივად Halloween-ის ივენთი არის, გუდი ბეგები ვარდება და ყველაფერი. და ანუ შემდეგ ჯე პირველ რიგში, ანუ აი ესე მოდი უბრალოდ საჩვენებად დაეწერება free 1 ტვით. ეს ამასო დააჭერთ, დაიწყებს 1 ტვით, ესე ვთქვა. ანუ ვერ ვიტყვი ხა მაგას. დაიწყებს გადმოწერას, მაგრამ შემდეგ დაეწერება, შემდეგ დაეწერება ინსტალი და დაექსპორტებს თამაშს, ესე ვთქვა, და შემდეგ დააყენებს თვითონ. და შემდეგ გეტყვით რომ დააყენოთ. უნდა აი ეს უნდა გადმოიწოთ. ეს არის ჩვენი ვერსია 1 წერტილი 2 წერტილი 1 1 2 1 2. ჯერჯერობით მთლიან ვერსიის განუსაწერად არ მაქვს ინფორმაცია. ოღონდ თუ გადმოვიწერთ არის ვირუსიანი, ასე რომ არ შემოგთავაზებთ მაგას. თუ გინდათ მაინც შემოგთავაზოთ დაწყვილებით, მაინც ეგეც დაწერეთ, მაინც ყოველი შემთხვევისთვის, ყოველი შემთხვევაში აღარ მაინც დაწერეთ. და ჩვენი უკვე გავდებით კომენტარებში The Foxman და კი subscribe-ით აუცილებლად ჩანელს არ გამოგტოვებ და ესე მოხდება ნებისმიერ ისეთისთვის, ვინც დააკომენტარებს, ლაიქს დატოვებს და იმას გააკეთებს, ანუ და დაწერს რამე თუ უნდა, რატო დაალაიკა რამე. და subscribe-ებ, ანუ თუ ბევრი კომენტარი იყო შემდეგში, ანუ თუ იყო ასე ნაკლები, ყოველას შევეცდები რომ გავუკეთო ეს გამოწერა. და ანუ დიდ ბოდიშს ხიხდით ამ ვიდეოებში თუ ხმაური ისმის, ხან ჩემი ძმის, ხან სხვების, მაგრამ ეხა უკვე შევეცდები ისე გავაკეთო, რომ ნაუშნიკებიც გავიკეთო. და მართლა აღარაფერი აღარ იქნება, თუ არ გამომივიდა ისეთ
ადგეს მოვი სახში, სადაც ხმა არ შემოძალიან და გადავიღებ ვიდეოებს ეს თვით. კარგით, მამა, შეხვედრამდე. არ გამომტოლო, დალაიკო ვიდეო, კომენტარი დაწერო, რატო დალაიკე, თუ დალაიკე, თუ დისლაიკი გავკეთე, რატო დისლაიკე, თუ გამოიწერე, რატო გამოიწერე არხი და თუ ამას გააკეთებ, მე გინ დისლაიკი დადო, მაინც დაგისაბსკრაიბი შენ ჩანელს, რადგან მინდა გავითვალისწინო ჩემი შეცდომები. მომავალ შეხვედრამდე.